კახა ქემოკლიძეა ჩვენთან ერთად სტუდიაში, რომელსაც ვკითხავთ თუ სმენია მას ექიმ ბაღეის შესახებ, რომლის კომენტარებსაც ახლა ვისმენთ. მოგესალმებით ბატონო გურამ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ექიმ ბაღეის შესახებ არაფერი ამ სმენია და არც უნდა გამეგო ამ ადამიანის შესახებ, იმიტომ რომ ზოგადად, როდესაც ჰოსპიტალს აქვს ლიცენზია კონკრეტულ ტესტებთან დაკავშირებით, ის ჰოსპიტალი არის თავად პასუხისმგებელი კონკრეტულ პროდუქტზე. ეს ძალიან სამწუხაროა ის მასკარადი, რაც ჩვენ ერთ-ერთ თქვენი კოლეგის მხრიდან ვიხილეთ, რომელიც ვენაში მისდევდა ესე სამარცხვინოთ ერთ-ერთ ექიმს. იმ ქვეყანაში სხვათა შორის, რომელიც მონაცემთა დაცვის სავანეთ ითვლება მთელს დასავლეთ ევროპაში და ის ჰოსპიტალი, რომელზეც ესაუბრებოდა, არის არა მარტო ავსტრიაში, არამედ მთელს დასავლეთ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული. ჟურნალისტი ამბობდა, რომ იქ ნარკოტესტირება არ ტარდება. როგორ არ ტარდება? ჰოსპიტალი როგორ გასცემდა იმ დოკუმენტაციას, რომლითაც ესე იგი წარმოდგენილი არის კონკრეტული ტესტის შედეგი. ხო მარტივია ფაქტი, როგორც ასეთი პროდუქტი ხო დევს. ჟურნალისტი მისდევდა იმ კონკრეტულ ექიმს და ეკითხებოდა, რომ აი თქვენ გაეცით თუ არა ეს დასკვნაო ანუ ადამიანს, რომელიც რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში არ ეტყოდა რაიმე ტიპის პასუხს კონკრეტულ ადამიანზე, ვიზეც აი ეს პირადი მონაცემი იქნა გაცემული. კლინიკა, სადაც გახარიამ ჩაიტარა ტესტირება. ეს არის ის კლინიკა, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული მთელს ავსტრიაში და მთელს დასავლეთ ევროპაში. ამას ხას უსვავ. მათ შორის კლინიკა რაც ვნახეთ კლინიკა დიახ და მათ შორის აი ძვირფასი ორგანიზაცია ოცნების წარმომადგენლები რო ეგრეთ წოდებული მადისკრედიტებელი ინფორმაციას რო არცელვნენ თითქოს და ვიქტორ იუშენკოსთან დაკავშირებით სინამდვილეში პირიქით არის რასაც რატომ არიძებნება რუსული ნარატივია სწორედაც და რაც რეალურად ამ კლინიკამ მაშინ გააკეთა ეს იყო ძალიან ვაშკაცური სულა დეტალური კვლევა ჩაატარა ვიქტორ იუშენკოს ნერვული ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ნერვული აგენტით მოწამლის ეს გასაგებია, მაგრამ რატომ არიძებნება ამ კლინიკის შესახებ ინფორმაცია, რომ იქ ნარკოტესტირებაც ტარდება? მე არ ვიცი რა იძებნება და რა არა, ამაზე დრო არ დამიკარგავს სიმართლე თუ გინდათ, მაგრამ თუ თქვენ შეამოწმებთ ამ კლინიკის რეპუტაციას ან მაგალითისთვის დაუსვავთ რომელიმე აქ წარმოდგენილ ავსტრიელ კოლეგას, შეიძლება რა ვიცი საელჩოდან ან თუნდაც ელჩის, ან მარტივ პასუხს გაგცემთ ამ თემასთან დაკავშირებით. გასაგებია, თქვენ დაბრუნდით სულ ცოტა ხნის წინ ჭავჭავაძის გამზირიდან ევროკავშირის წარმომადგენლობაში იყავით, ასევე შეხვედრა გაიმართა როგორც სხვა ლიდერებთან თქვენთანაც. რა იყო მთავარი თემა განხილვის დროს თქვენ აქცენტები დასვით? უპირველეს ყოვლისა, სანამ აი თქვენ სამ საინტერესო კითხვაზე გიპასუხებთ, მე მინდა შევაფასო სულ ორი წუთით, ორი სიტყვით ის რაც მოხდა. ეს იყო ჩემი აზრით ძალიან სამარცხვინო პროვოკაცია, რომელიც დღეს ჩვენ ვნახეთ და ამ შემთხვევაში ENM-ის წარმომადგენლების მხრიდან და კიდე უფრო სამარცხვინო აი ამ პროვოკაციაზე წამოგებული მართველი ხელისუფლება და ეს ბატონო გურამ, რას მაგონებს იცით? ქართულ დღევანდელ პოლიტიკურ რეალობას, აი ამ მასკარადს და ცირკს, რომელიც 2 ოქტომბერს პოლარიზებულ გარემოს და იმის ნაცვლად, რომ ადამიანები, პოლიტიკოსები მუშაობდნენ საქმეზე, აი ჩვენ უყურებთ აი ამ მასკარადს და ეს მასკარადი უნდა დასრულდეს და დასრულდება კიდეც 2 ოქტომბერს, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობა ბევრად უფრო უკეთეს იმსახურებს. ეს გონიერი ხალხი მართლაც, რომლებიც ძალიან დიდ გაჭირვებაში ცხოვრობენ და ამის მომსწრე და მაგალითის შემხედრე მე თვითონ გავხდი მაშინ როდესაც სამგორში დავიწყე ადამიანებთან შეხვედრა. თქვენ განაცხადეთ, რომ ეს იყო პროვოკაცია, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ წამოიწყო, ნიკა მელია იგულისხმეთ, ბუნებრივია. მანამდე ჩვენ გვესმოდა ირაკლი კობეხიძის განცხადებები, რომ ოპოზიციამ თვითონ დაიზიანა თავი მანისში მსგავსი შეფასებები. ამას პროვოკაციულად აღიქვამთ. გეტყვით, კიდე უფრო მანამდე კობახიძესგან რა გვესმოდა, იცით? რომ თითქოს და ბატონი გახარია აწყობდა ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო გადატრიალებას, კუბდატეს, საერთაშორისო სამართლებრივი ტერმინია, მან რომ იურისტმა იცოდეს. მანამდე იძახდა, რომ ეს კოკაინში კიო, ესე იგი, ნარკომანობას აბრალებდა და შემდეგ უკვე აი გუშინ თუ გუშინ წინ, მას შემდეგ რაც კალაძე ჩადგა იმ პოზიციაში, რომ უნდა უერყო, იმიტომ რომ არაფერი მან საფუძველი არ არსებობს, რა თქმა უნდა, არის ჩვეულებრივი დისინფორმაციის კამპანია. გამოვიდა კობახიძე და არაო, მე არ დამიბრალებიაო, ვინ დააბრალაო. აი ამ ადამიანზე მესაუბრებით და მას ეხლა რა რაციონალური კომენტარი უნდა გავაკეთოთ? უნდა უბრალოდ კონტექსტი შეგახსენეთ, თქვენ როცა ამბობთ, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა დაიწყო პროვოკაცია, ამ შემთხვევაში წინ უძღოდა მას განცხადებები, რომ ოპოზიციის მხარდამჭერებმა, რომლებიც სახეში მძიმედ დაჭრეს და დასისხლიანებულები იყვნენ, თვითონ დაიზიანეს თავი. მაგრამ საქმე რაშია იცით, როდესაც ხართ ხელისუფალი და როდესაც ამბიცია გაქვს რომ იყო მთავარი ოპოზიციური ძალა და ხელისუფლების შემსრულელი, როგორც ნაციონალური
მოძრაობა გვასაღებს ხოლმე საკუთარ თავს დღეის მოცემულობით. უნდა გავიგე, მაგრამ უნდა დაკავდე რეალური პოლიტიკით. საქმის კეთებით და არა იმ ცირკით, რომელიც ჩვენ დღეს ვნახეთ სამწუხაროდ. თანაც ევროკავშირის ოფისის წინ. თქვენს მაგალითზე საქმის კეთება საქმის კეთება არის კეთილსინდისიერი პროფესიონალი ადამიანების იმ კონკრეტულ მიმართულებაზე დანიშვნა, მათთვის შესაძლებლობის მიცემა, რომ საქმე აკეთო და მათთვის ხელის არ შესლა და რაღაცა ვიწრო პარტიული იდეოლოგიის თავზე არ მოხვევა და კონკრეტული სწორი ანალიზის მოსმენა, რომელიც სამწუხაროდ პარტია, უბრალოდ ორგანიზაცია ქართულმა ოცნებამ არ გაითვალისწინა 18 თებერვალს თუ როდის იყო ბატონ მელიასთან დაკავშირებით და ადამიანი, რომელიც პირდაპირ 20 ივნისზე მონაწილეობდა და შტურმში, აი დღეს გახდა მერობის კანდიდატი და რომელსაც არ დაგავიწყდეთ, საყვედურობენ, რომ აი ბატონი გახარია შეეკრაო თურმე მელიასო. ამ ადამიანზე იძახიან. აი მერობის კანდიდატი რომელიც არის. სხვათა შორის მამუკა მდინარაძემ გააკეთა ცოტა ხნის წინ განცხადება, რომ ნიკა მელიამ გამოსტყუა გინება, დედის გინება კობახიძეს. თუმცა მე ისე უნდა მიუბრუნდე იმ შეფასებას. განცხადებები არ შემოფასებინოთ. არა, უბრალოდ კომენტარის სახით შემოგთავაზეთ. უნდა მიუბრუნდეთ თქვენ შეფასებას, რომ პროვოკაცია ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყო და თქვენ არ საუბრობთ აქცენტირებას არ აკეთებთ მაგალითად ხელისუფლების მხრიდან განხორციელებულ ძალადობის ფაქტებზე წინასაარჩევნოდ. ხო, არ არის ეს განპირობებული იმით, რომ თქვენი მმართველობაში თქვენი ყოფნის დროსაც იგივე ფაქტები ფიქსირდებოდა ხელისუფლების მხრიდან და თქვენ ასე ვთქვათ პასუხისმგებლობებს გაუღებთ. ბატონო გურამ, უყურეთ, მე შევაფასე კონკრეტულად აი ის ფაქტი, რომელიც საათნახევრის წინ მოხდა. მე ხო ფართო კონტექსტში არ შემიფასებია. ფართო კონტექსტში შეგიძლიათ გითხრათ ხელისუფლების პროვოკაციების აი ახლა ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ პროვოკაციები კი არ შემცირდეს და პოლარიზაცია და ურთიერთდაპირისპირება კი არ შემცირდეს, არამედ გაიზარდოს. ამის ნათელი დადასტურება იყო დმანისი, მანამდე იყო რუსთავი ფიზიკური, ანუ ფიზიკური შეხლა შემოხდა. დმანიში იგივე სურათი იყო, როცა ხელისუფლებაში იყავით. ამის გეტყვით, მაქამდეც მივალ. ამის ნათელი დადასტურება იყო სწორედაც აი ეს ჯადოსნური ბანერები, რომელიც უკვე მეორედ ფაქტიურად გამოფინეს 2018 წლის არჩევნების შემდეგ და ზუსტად იგივე შეცდომაში ჩაადგეს ფეხი რაღა დაგიბა. ეს ბანერები იყო გამოკრული მაშინაც, როცა თქვენ ხელისუფლებაში იყავით. სწორედ ამაზე მინდა ვკითხოთ, თქვენ როცა ამბობთ, რომ მაშინაც და ახლაც თქვენ ნაციონალურ მოძრაობას აკისრებდით, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობას. ბანერებთან დაკავშირებით? არა, პროვოკაციებს გულისხმობ. არა, ბანერებთან დაკავშირებით გამოვიდა ევროკავშირის წარმომადგენლობიდან და ჩვენ შესაძლებლობა გვექნება, როცა ის დაიწყებს კომენტარს ჟურნალისტებთან პირდაპირ ეთერში მოვუსმინოთ. ბანერებზე შეიძლება ორი სიტყვით. ბანერები მაშინაც შეცდომა იყო და ამას ყველა საღად მოაზროვნე ადამიანი, რომელიც მაშინ ხელისუფლების შიგნით იყო. ვამბობდით კი არა. პირდაპირ პროპორციულად ვიძახდით იმას, რომ ეს ბანერები ხალხის ურთიერთდაპირისპირებას კი არ შეამცირებდა, პირიქით გაზრდიდა და დრო უნდა დამთავრდეს ბატონო გურამ. გიორგი გახარია მაშინ საკმაოდ საზოგადოება იყოფა ჩემიანებად და სხვისიანებად. ეს საზოგადოება ფიგურა იყო მაშინ გიორგი გახარია. წელსაც იგივე საკეთებდა ეს ხელისუფლება 2011 და 12 წელს. ამის მომსწრე მე თვითონაც ვიყავი. და უბედურება რა არის? იცით, ქართული ოცნება, რომელიც ამას ვითომ დაეწინააღმდეგებოდა, აი 9 წლის თავზე რა მივიღეთ? ქალბატონი წულუკიანი, რომელიც ამ ბანერებს კი არ გმობს, არამედ პირიქით ამართლებს. არ უნდა დაგვავიწყდეს. თუ თავის მოზე როცა მმართველობაში იყო გიორგი გახარია და გავლენიანი ფიგურა იყო და არ ეთანხმებოდა ამ ბანერების გამოფენას ქალაქში, მაშინ რატომ გამოფინეს? მას არ ჰქონდა იმდენი გავლენა, რომ გუნდი გადაერწყუნებინა. ბატონი გიორგი გახარია, როდესაც იყო შინაგან საქმეთა მინისტრი 2000 რომელი წელი იყო? 18 წელს იყო, ხო? ანუ აკეთებდა თავის მაქსიმუმს, რომ სახელმწიფოს მართლ ძალას არ დაეშვა შეცდომები. სადღაც ეს გამოსდიოდა, სადღაც ეს არ გამოსდიოდა. ანუ მისი გავლენები არ იყო იმდენად მასშტაბური, როგორც გვესმოდა ჩვენ მუდმივად, რომ ის გავლენიანი როგორც არ უნდა გააკეთოთ უტრირება, გინდა ესე იფიქრეთ, გინდა ისე იფიქრეთ. რეალურად ბატონი გახარია ისევე როგორც სხვა ღირსეული წევრები, თავრობის, სხვადასხვა შუალედური რგოლის მუშაობდნენ იმაზე, რომ სახელმწიფო ინტერესები არ დაზიანებულიყო. სადღაც ეს ბრძოლა იყო წარმატებული, სადღაც ეს ბრძოლა იყო წარუმატებელი. ამას ძალიან გულწრფელად გეუბნები. დაუბრუნდეთ ისევ შეხვედრას, რომელიც თქვენ დატოვეთ სულ ცოტა ხნის წინ. რა იყო მთავარი აქცენტები, რა კითხვები დაისვა, ვინ ესწრებოდა ამ შეხვედრას? ჩვენ ინფორმაციით საფრანგეთის, გერმანიის, ევროკავშირის ელჩები იყვნენ. ევროკავშირის ელჩები და საელჩოების წარმომადგენლები იყვნენ და რა თქმა უნდა მასპინძელი იყო ბატონი ჰარცელი, მისი ხელმძღვანელი
პანელი. მისი ინიციატივით შედგა ეს შეხვედრა. ეს ევროკავშირის მისიის ინიციატივით განხორციელდა ეს შეხვედრა. ჩვენ ვისაუბრეთ მე და ქალბატონი მეზრუშვილი ვიყავით, ჩვენ ვისაუბრეთ წინასაარჩევნო გარემოზე, იმ რთულ გარემოზე, მათ შორის აი დეტალური кейსების დონეზე, რომელიც პირდაპირ პროპორციულად აისახება ჩვენს წინასაარჩევნო აქტივობებზე, რომელიც არის საკმაოდ რთული და გამოწვევებით ახსავსე. მაშინ, როდესაც ვიღაცები ფიქრობენ, რომ აი თქვენ ბიზნეს პროექტი ხართ, აქეთ ამხარე ფიქრობს, რომ აი თქვენ მიშას პროექტი ხართ, მელიას დაეხმარეთ, რუსული პროექტი ხართ, დასავლეთის პროექტი ხართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს ყველაზე ძალიან ვისაც ავიწროებენ, ეს არის პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლები და გახარიას გუნდი. აი პირდაპირ ადამიანების დონეზე, მათი ნათესავების დონეზე, ახლობლების დონეზე, პირდაპირ პროპორციული შეტევა მიმდინარეობს და დაწყებული, ესე იგი, მეთვალყურეობით, ფარული მეთვალყურეობით დამთავრებული ადამიანების დაშინებით, რომ მათ ნათესავებს, მათ შორის სხვათა შორის ხაზს უსვავ კერძო კომპანიებში, სახელმწიფო სტრუქტურებში კი არა, კერძო კომპანიებში და დრო ხო არ გეცნობათ, როდის ხდებოდა ანალოგიური მეთოდოლოგია მუშაობის 2011-12 წლებში და მანამდე წლებში, აი კერძო კომპანიის ლიდერებს რო შემდეგ წლებში არ იყო დასაწყისში განსაკუთრებით ლიდერებს როცა ავალდებულებდნენ კერძო კომპანიის აღმასრულებელ დირექტორებს რომ აი თქვენი თანამშრომლის ვიღაც ნათესავი რო გახარიასთან არის თუ არ გააგდებთ და ის ადამიანი უარს არ იტყვის მაშინ ესე იგი თქვენთან შემოვა ფინანსური პოლიცია არ იყო მაგრამ ია კერძაიას საქმე უნდა გავიხსენოთ რომელსაც ხშირად სწორედ ამ არგუმენტად გიპირისპირებენ თქვენ ოპოზიციაში ქალბატონი კერძაიას საქმე არის მძიმე საქმე ძალიან ეს საქმე ჩემი ინფორმაციით არის წასული სტრასბურგის სასამართლოში და ბევრი სპეკულაცია რო არ გავაგზავნოთ ამ საქმესთან დაკავშირებით რასაც ბევრი პოლიტიკოსი აკეთებს დაველოდოთ სტრასბურგის გადაწყვეტილებას თქვენ გითხარით რა აქცენტი გააკეთეთ ამ შეხვედრაზე კითხვები რა დაისვა თავად ელჩების ინტერესი რა იყო ელჩებს აინტერესებდა 53% ახსენა ვაშაძემ ელჩებს აინტერესებდა ბატონო გურამ ის მოცემულობა თუ როგორ რა ხდება დღეს საქართველოში წინასაარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით. ჩვენ მათ დეტალური ინფორმაცია მივაწოდეთ და რა თქმა უნდა ისიც უთხარით რომ აი დებატებზე უარის თქმა ბატონი კალაძეს მხრიდან ოღონდ შინაარსობრივ დებატებს გულისხმობ და არა იმ ბოლოს ეგრეთ წოდებულ დებატებს რომელიც პირველი არხის ეთერში გადაიცემოდა ფაქტიურად იყო გარდამტეხი და ჩემი აზრით არის გარდამტეხი არჩევნებზე შედეგის მოხდენის კონტექსტში. ანუ რას უგულისხმობ, იცით? აი ბატონი კალაძე რო პირდაპირ გაექცა აი ამ დებატებს და მოიფიქრა რაღაც 16 თუ 18 ადამიანი, ესე იგი ადამიანის მონაწილეობით ეგრეთ წოდებული დებატები, რომელსაც დებატებთან საერთოდ არაფერი არ უკავშირდებოდა, საბოლოო ჯამში განსაზღვრავს არჩევნების შედეგს და ჩემი აზრით აი ეს ტესტი, დებატების ტესტი მას კვლავაც აქვს ჩასაბარებელი. დიდი მადლობა ბოლოს ტექნიკური შეკითხვა უბრალოდ შეხვედრები ევროკავშირის წარმომადგენლობაში სათითაოდ ყველა პოლიტიკურ ძალასთან ცალ-ცალკე მიმდინარეობდა ჩემი ინფორმაციით დიახ ანუ თქვენ ცალკე შეხვდით ჩვენ ცალკე ვიყავით გასაგებია დიდი მადლობა ის ხო კახა ქემოკლი